ევროპული პოეზიის ფესტივალში ქართველი პოეტები პირველად მონაწილეობდნენ. იუნესკოს ორგანიზებულ ფესტივალს ევროპაში იუნესკოს პოეზიის დღესაც უწოდებენ. პოეზიის დღესასწაულს ვენის ლიტერატურის სახმაულმა სპინძლამ თანამედროვე ევროპელ მწერლებს და კრიტიკოსებს საკუთარი პოეზია ბესიკ ხანარაულმა და ამირან სვიმონიშვილმა წარუდგინეს. მათ ლექსები ევროპული პოეზიის ანთოლოგიაში დაიბეჭდება. დეტალებზე ლიზა ციციშვილი გიამბობთ. გული დაიმარხავს დაბრუნების დღე რომ არ გაიცეს ლურჯი ფრესკიდან, მოიტანს მახას. ამირან სვიმონიშვილმა ევროპული პოეზიის ფესტივალზე საკუთარი ლექსები წაიკითხა. კლასიკური მოდერნისტული სტილის ლექსი პოეტის ბიოგრაფიასთან ერთად გერმანულ და ქართულ ენაზე ევროპული პოეზიის ანთოლოგიაში მოხვდა. ერთი ლექსი შევიდა ჩემი ამკრებულში, რომელსაც ვქვა 12 და ეს ლექსის შემთხვევით არ შერჩეულა, იმიტომ რომ ეს არის კლასიკური მოდერნის რემინისცენცია გარკვეულად და ამითი გახდა ალბათ ეს ჩემი ლექსი საინტერესო, როცა პოეტები კითხულობს საკუთარ ლექსს და ისმენ ეს ყოველთვის უფრო გულშველია ვიდრე თქო სახიობის მიერ სცენიდან წაკითხული ლექსი პირველი წიგნი ჩემი და აქ მომკუნდა ეს ბესიკ ხანარაულმა მშობლიური კუთხის სიყვარული ვენაში პოეზიის საერთაშორისო ფესტივალზე საკუთარი ლექსით გამოხატა. პოეტს განსაკუთრებით ისახარებს რომ მისი სოფლის სახელი საქართველოს საზღვრებსაც გასცდა. ერთი ლექსი მაქვს თიანეთზე. გამიხარდა რომ თიანეთის ჩემი სოფლის სახელმა ის გაიჟღერა. თქვი კიდევაც. ყველა ლექსის დაკითხვა თქმა უნდა პასუხის საპასუხისგებლი იყო, მაგრამ აი ეს განსაკუთრებით ეს თიანეთზე თვითონ მათი შერჩეული იყო. გაზრდილა თიანეთი. გაზრდილა სოფელი. პოეზიის საერთაშორისო ფესტივალი 2012 წელს ავსტრიიდან, გერმანიიდან, ესპანეთიდან, ბელგიიდან, ფინეთიდან და იტალიიდან საუკეთესო 14 ავტორს მასპინძლობდა. სხვადასხვა თაობის, სოფხედველობის, მიმდინარეობისა და გემოვნების ადამიანები მთავარი ევროპული ღირებულებების გარშემო გაერთიანდნენ. კულტურის საზოგადოების სამინისტრო მაქსიმალურად უჭერს მხარს და აფინანსებს იმ პროექტებს, იმ ინიციატივებს, რომლებიც გულისხმობს ქართული ლიტერატურის, პოეზიის, მწერლობის ზოგადად პოპულარიზაციას საზღვარგარეთ ევროპაში. იუნესკოს პოეზიის დღეც, აღნიშნული პოეზიის ფესტივალი ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება იყო. პოეზიის ევროპული ფესტივალი იუნესკოს ეგიდით ვენის ლიტერატურის სახლში წელს მესამედ ჩატარდა. ევროპელი პოეტების შეხვედრა ტრადიციულია და ყოველ წელს პოეზიის დღის სახელით იმართება. ქართველი პოეტების ლექსები, რომლებიც წელს პირველად მონაწილეობდნენ ამ ფორუმში, ევროპული პოეზიის ანთოლოგიაში, მათ ბიოგრაფიებთან ერთად დაიბეჭდა. აჩიკონ ნიჟარაძე, დათუნა სირბილაძე, მაგდანი